ბატონებო და ქალ ბატონებო, დაპირებული ჩვენგან, დაპირებული სტუმარი, რომელიც ყველა სტუმარს ჯობია, რა ვიცი, მე თუ მკითხავთ აქეთა გადმოსახედიდან. არაჩვეულებრივი, ფანტასტიკური მუზა ქართული შოუ ბიზნესისა. მე ყოველთვის ესე ასე ვთქვი, ერთხელ კი ვთქვი, ქალ ღმერთი მეთქი მამული ჩემეთქა, კარგიო, ნუ ამბობ მაგას. მუზა ქართული შოუ ბიზნესისა, ლელა წორწუმია, როგორ ახარ ლელა? Instagram გვერდიდან პირდაპირ ეთერს რომ უფრო მეტი მსმენელი შემოგვიდეს. კი ბატონო. აი ესე. აჰა. მოგესალმებით, მივესალმები რადიო არდაიდაბოს ერთგულ მსმენელებს FM 96.7-ზე. მე ხლა ვიმყოფები გადაცემაში ლაშა რამიშვილთან. ლაშა, მოგესალმები, ძალიან მიყვარხარ. სალამი. ჩემი შემოქმედება და მაგარი ადამიანი ხარ ძალიან. უღრმესი მადლობა. მადლობა რომ მოიცალე ამ პანდემიის დროს და რომ მოხვედი, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა დროში ლელა აქტუალურია, ლელა ყოველთვის მოთხოვნადია და როგორ ახერხებ ამას? ცა გადამავიწყდა უკვე პანდემია რო არის ნამდვილად, მე მგონი და რავით ნორმალურად ნელ-ნელა მე სულ ამბობ რომ ადამიანებს შეგვიძლია ადაპტირება, ხო, თავიდან ცოტა მძიმედ ვიღებთ რაღაცა ახალ ინფორმაციებს და ახალ გადაწყვეტილებებს, მაგრამ ყოველი შემთხვევისის მე ისე ხდება, რომ ვეჩვევით. ხო, ვეჩვევით, ვეგუებით ამ რაღაცებს და რა ვიცი. მაინც მოვერგიეთ ფაქტიურად ამ დროს, იმიტომ რომ მე ერთი ორი თვის უკან ნახე ლაივ კონცერტი ქონდა შენ სოციალურ ქსელში და იმდენი ნახვები იყო რომ მეტი რო არ შეიძლება. ანუ იქაც ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ მაგრამ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი რა იყო, იცი, მესმის რომ ეხა ბენდი როცა რაღაცა, მაგრამ აი ამ каранტინის დროს აი საგანგებო მდგომარეობა როცა იყო, მქონდა ხოლმე პირდაპირ ჩართვები ჩემი Instagram გვერდიდან და Facebook გვერდიდან, ჩემი ოფიციალური გვერდიდან და ესე ხანსამზარელოში ხან არ ვიცი მისაღებ ოთახში ვიჯექი და ესე იქიდან ვღეროთ ხოლმე მინუს ფონოგრამას ვთავდი და სხვადასხვა ამას ძალიან კარგი ესე ვთქვათ გამოწევა ქონდა, გამოხმაურება ქონდა, მოწონდა ძალიან ადამიანებს, იმიტომ რომ რაღაცა თითქოს ისე პირდაპირ კავშირი და ურთიერთობა იყო ჩემს მაყურებლებთან, რომლებიც ახლა ერთ შემომიერთნენ ჩემ Instagram გვერდზე. რომლებიც ძალიან მრავლად არიან. კი. ძალიან. აი ახლა მინდა რომ მოვატრიალო შენს კამერა და შენს დაგინახონ. სალამი ყველას, სალამი. სიყვარული. ლაშა რამიშვილი ხო გიყვართ ყველას ძალიან, იმიტომ რომ ეს არის უნიჭერესი ადამიანი, მსახიობი, მომღერალი, დრამისა და მუსიკის თეატრის ერთ-ერთი საუკეთესო თვალსაჩინო არტისტი. უღრმესი მადლობა. ლევა, შენ თქვი რომ ჩვენ მეგონე პარალელურად ვიყავს. კი, ნამდვილად. ჩვენ აქ ზუსტად ვიცი რომ ერთი 150,000 ადამიანი ზუსტად გვისმენს და მან კიდე ერთი ორჯერ მეტი მაინც იქნება მინიმუმ მაინც. ნელ-ნელა შემოგვერთებიან, მე მგონი გვისმენს. ანუ აი თუ იყო რომელიმე ვთქვა სიტყვაზე იგივე სამზარეულოში რომ მღეროდი, აი იქედა თუ იყო რომ მოთხოვნება ლელა თუ შეიძლება ეს სიმღერა იმღერა კონკრეტულად სიმღერაზე თუ იყო რაღაცა? იყო, რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის არის ხოლმე რაღაცა კონკრეტულ სიმღერას გთხოვენ ხოლმე, მაგრამ ის რისი შესაძლებლობაც იყო დიდი სიამოვნებით ვღეროდი ხოლმე, მაგალითად აი პირდაპირ ჩარტაში 2-3 სიმღერას ყოველთვის ვღეროდი. ხო, ყველაზე მთავარი ეს არის რომ ლელამ, მისმა ხმამ, მისმა ენერგიამ ამდენი ხანი უკვე ყველაფერს გაუძლო და ეს ალბათ დაუღალავი შრომის და ძალიან დიდი სიყვარულის ბრალია. შრომის გარეშე არაფერი არ ხდება ლაშა, ხეთში მოგონილი ხომ არ არის, იმიტომ რომ შრომა ეს არის ის ყველაზე მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ მარტო ნიჭის იმედზე ვერ იქნები, ხო? ხო ის იმაში კუჩხიმის დენში რო არის. შეიძლება ის იმედზე ნაწერცა და თავკა. ახლავით ესეა. ჩვენი ამბავი, მოკლედ ყველანაირად ვცდილობ რომ ბევრი ვიშრომო, იმიტომ რომ შედეგი ყოველთვის შრომას მოაქვს. რა თქმა უნდა, აუცილებლად. რამდენად ახლა ახლანდელ პერიოდს თუ გადავავლებთ თვალს, აი რამდენად უკვე შეიძლება აი ცოტათი მაინც გავთამამდეთ და იგივე კონცერტები ოდნავ მაინც ითამამით გქონდეს, თუ არის ამის შესაძლებლობა უკვე ცოტათი მაინც? აი თქვა სიტყვაზე 100 კაცი. აი აგერ გუშინწი მე მქონდა ღია სივრცეში ხეთის მარანი ჰოლში მქონდა კონცერტი. საკმაოდ ესეთი გაშლილი ლოკაცია არის, ძალიან ლამაზი ადგილი არის, ძალიან არაჩვეულებრივი.
საკმაოდ ბევრი სტუმარი მობძანდა, ნუ იცი როგორი რაღაცა არის ხო. ადამიანები ხომ ამბობ მაგას, იცი რაღაცები მე გავიწყება, კი არა, შეიძლება ძალითაც დაივიწყო, იმიტომ რომ ხო ეს ყველაფერი ძალიან სტრესული იყო. და თავიდან ხო ის ისე რომ ყველა ერთმანეთს უყურებს, იქიცეკვებს თუ რაღაცა, მე მაგიდებთან დაიწყეს ცეკვა, მე ცოტა რაღაცა, მაგრამ რა ვიცი ხო, მესვი ჯანმრთელობა, ეს არის უპირველეს ყოვლისა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან აუცილებელი. ხო და ამიტომ გაფრთხილება აუცილებელი არის, იმიტომ რომ არ ვიცი წინ რა იქნება, ღმერთმა არ ქნას, მე მაინც იმედის თვალით უყურებ, რომ ალბათ ყველაფერი იქნება ისე, როგორც ნავიც იმედიანად უყურებ ამ ყველაფერს, ღმერთმა არ ქნას, რომ რაღაცა გამეორდეს ისევ და იმიტომ რომ არ მოყვები ახლა როგორი ესე ვთქვა, ძიმე დღეები გადაიტანა სოფლიო ადამიანებმა, ხო და არა მარტო ადამიანებმა. ყველაფერი კარგად იქნება, მე ესე მჯერა და მწამს. ლელა, რომელიმე სიმღერა მინდა რომ შევთავაზოთ ჩვენ მსმენელებს, რომელიც მრავლად არიან ცალკე შენ ინსტაგრამში, ცალკე ჩვენს ახლა ძალიან ბევრი გვისმენს და დავით შენი გემოვნებით. რომელი გაგიხარდება რომ აშღერდეს ჩვენს ეთერში? შენს ეთერში რომელი სიმღერა? მოდი მაშინ ჩვენს მაყურებელს. ხო, ხო, ცოცხალი ჯერ არა, ჯერ გებრიელი მოკმა ბოლოში. მოდი შევთავაზოთ სიმღერა, თუმცა ახლა არ მგონია რომ ხამ სიმღერას ახლა პირველად ისმენდეს ჩვენი მსმენელი, თუმცა ამ სიმღერის ახალი ვერსია ამას ბოლოში, მესამე ჩარტში, ეს ის ბოლოში. კარგი, რომელი სიმღერა შევთავაზოთ? ო, იმიტომ რომ მრავლად არის, ძალიან ბევრია. მოდი მაშინ აი ახალი ვერსია ვიხსენებ ყველაფერს თავიდან. ვიხსენებ ყველაფერს თავიდან. ფანტასტიკური. ძალიან მაგარი ვერსია, ბატონებო და ქალბატონებო. ფათაშორის ეს არის მამულჩას ვერსია და ამ ვერსიაში ჩანაწერში ფორტეპიანოს პარტიას ასრულებს ნინო გულიაშვილი. უნიჭერეს და უმაგრესი ადამიანი და რა თქმა უნდა ჯგუფი ნონსტოპი. ჯგუფი ნონსტოპი, რომლის გარეშედაც რა ვიცი ლელა ხორო. ნონსტოპი და ნინო გულიაშვილი. ჯგუფი ნონსტოპი და ნინო. ხო, სამორჩილოდეს უმაგრესი სიმღერით. ფანტასტიკური შედევრით მე შევით. ყველას მოგმართავთ და გეტყვით რომ ჩვენ გვყავს უმრად ქალბატონი, რომელიც მთელი ჩვენი ცხოვრების განმავლობაში რა ვიცი მე რაც ამ სფეროში ვარ, ყოველთვის იყო არის და იქნება ჩემი კუმირი და არა მარტო ჩემი კუმირი, სხვათა შორის ლელა კიდევ ერთხელ მოგესალმები. მოგესალმები, მოგესალმები. დიახ, დაი დაგოს ფენელებს 97-ზე. ძალიან მაგარი, სხვათა შორის წეღანი ვიხსენებდი პოსტს. გუშინ დადო მამულიჩამ პოსტი, რომ შენი სურათია ძალიან ლამაზი და აცერიაზები და გადაღებული სურათები, მარიკოს გადაღებული. ხო და ეს ჩემი შეყვარებულია აცერია და იქვევდრე ეგ საქართველოს შეყვარებულია ძმაო. და არა მარტო საქართველოს და ესეთი ამბავი იყო სოციალურ ქსელში. ლელა, სამომავლო გეგმები ძალიან ბევრი გვაქვს. და 2-ოც იყო. ბევრს ესე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ამ სიტუაციის გამო ძალიან ბევრი კორპორატიული საღამო კონცერტები რაღაცები მოიხსნა, გადაიდო და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მიზეზი ვიცით რატომას და როგორც მოხდა, თუმცა 18 ივლისს ბათუმში რესტორან სანრემოს ტერასაზე გამართება ჩემი და ჯგუფი ნონსტოპის სოლო კონცერტი, შემოწირფასება და გელოდებით, ვინც იქითკენ იქნებით, მოგზანდით, ძალიან გამიხარდება. შემდგომი ესე ვთქვათ გეგმები ჯერჯერობით არაფერი არ ვიცი, ამაზე უნდა ისაუბროთ ჩემს პროდიუსერს. ყავს ესეთი კახა მომულაში. ხო და ასევე ვიცი რომ ჯგუფ ნონსტოპს აქვს კონცერტები 11-ში აქ სანრემოში, სწორედ რესტორან სანრემოში აქვს კონცერტი 11 ივლისს, მე მაგ 18 ივლისს. ამის გარდა მე ჩავწერე ორი ახალი სიმღერა. ერთი სიმღერა არის აი თუ გახსოვთ 2002 წელს, 2001 წელი იყო, აღარ მახსოვს. ამ მუსიკა ცოტა რომ შევძლოთ, ისი როგორ შეიძლება? ხო. ხო და მე ვფიქრო რაღაცა მეშინდა. 2001 წელს გაკეთდა არაჩვეულებრივი ერთობლივი პროექტი, ცნობილი მომღერლები და ბასტი ბუბუს აღსაზრდელები. გახსოვთ ფილარმონიის დიდი კონცერტი გამართა 1 ივნისს. აი მაშინ ვიმღერე ციცინათელები და ამ სიმღერის რემიქსი, ეს იყო მამულჩას იდეა და შევთავაზეთ ჩემს დიშულ სანდროს
რომ გაიკეთები რა არანჟირება, გააკეთა არაჩოლებრივი არანჟირება. ეხლა ვემზადები რომ გადავიღოთ. კი, სანდრიკომ, ხო. და სხვათაშორის ძალიან კარგი გამოუვიდა. და ამ სიმღერაზე გვინდა კლიპის გადაღება. აუცილებლად გვინდა, იმიტომ რომ ისეთი სიმღერა არის, ცოტა კლუბური, ესე ვთქვათ, ელფერი მეცა და რაღაცნაირი კარგი გამოვიდა ძალიან. მოკლედ და მეორე სიმღერა ეს არის Holy Moly, DJ Holy Moly. მათი ახალი სიმღერა არის, რომელიც აი ზუსტად გუშინ დამთავრდა ამ სიმღერის ბალანსი. ჩავწერე Bravo სტუდიაში ალეკო ბერძენიშვილთან. და მოკლედ, რა ვიცი, ძალიან მე ვფიქრობ, რომ ზაფხულის ხიტი იქნება აუცილებლად, მართლა. ისეთია, ცოტა კლუბურია, ნაშლაგერია, ადვილად დასამახსოვრებელია და, ნუ, რა ვიცი, რა მიხარია ძალიან. Ну, პრემიერები აუცილებლად, რადიო პრემიერები ჩვენთან. ყოველ მიზეს გარეშე, როგორც ვატყობ იქნება, ხო? Браво. ჩვენთან იქნება რადიო პრემიერები. დიდი სიამოვნება, რა თქმა უნდა, პომაცარა. კეთილი და პატიოსანი. უბრალოდ შენი რადიო ფორმატი არ არის და შენი. აა, ქართულენოვანი არ არის? ქართულენოვანი არის, მაგრამ მე მაინც გონია რომ აქ უფრო ხალხური ტიპის სიმღერები არ ჟღერს. ყველანაირი ჟღერს, როდესაც მე ლაპარაკობ. რა სხვა, მაგას მიმალავდი. მაშინ ჩათვალე რომ გავუშვი. იქნება ნამდვილად. და აი მართლა სულის ფანს ქალით როგორც იყვიან ხოლმე ჩვენსას ელოდებიან აი ამ წუთებს, როდესაც შენ ცოცხლად უნდა გვიმღერო თუ შეიძლება, რა თქმა უნდა, და ჩვენ გვაქვს, მე მგონი, ამის საშუალება. ტექნიკურადაც გვაქვს ამის საშუალება, რომ მოვისმინოთ ლელა წურწუმია ლაივში, ბატონებო და ქალბატონებო. კარგი, მე ხლა ვეცდები, რომ ეს სიმღერა, მოკლედ, ეხლა რა სიმღერასაც მე შევასრულებ, ეს გახლავთ. რუსა მორჩილაძის ძალიან ლამაზი სიმღერა, ბატონი ანზორ სალუქვაძის ლექსზე. იასამანი ესე ქვია. და ეს სიმღერა 96 წელს შექმნა, დაწერა რუსიკომ. და პირველად შევასრულე მე. სიმღერა ეძღვნება ქალბატონ ინდოლა გურგულიას. შემდეგ რაღაცა ისე მოხდა, რომ აღარ მიმღერია ეს სიმღერა და დაახლოებით 2 წლის წინ ისევ განახლდა ეს სიმღერა და შევიდა სპექტაკლში შეყრა, რომელიც დაიდგა დრამისა და მუსიკის თეატრში, რომელიც რეჟისორი გახლავთ დავით დოიაშვილი, ასევე სამხატვრო ხელმძღვანელი. სხვადასხვა ამ სპექტაკლის პრემიერა თბილისობაზე იყო. კი, და სწორედ მაშინ, ასე ვთქვათ, ეს სიმღერა შევასრულე მე პრემიერასაც და შემდეგ უკვე გადავიდა თეატრში. კი ბატონო, მე და ალეკო ბეგალიშვილმა კიდევ ამ დავხოცეთ შენი გულისთვის ერთმანეთში. იყო ეს სცენა, იყო ეს. იასამანი, მოკლედ შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს. იასამანი, რუსა მორჩილაძის და ანზორ სალო. ეხლა ინსტაგრამის მსმენელებისთვის კი მოყევით ანეკდოტი, მაგრამ ჩვენმა რადიო არ დაიდარდომ, რა დააშავა ჩემო ბატონო, ერთი ანეკდოტი ჩვენი რადიოსთვისაც თუ შეიძლება, ერთი ანეკდოტი ჩვენი რადიოს მსმენელებისთვისაც. კი. აბა, ვერ გაგიშვები ესე ვერანაირად. კაი, ცი რა არის ესე, ესე თან და თან გამახსენდება. აი ესე შეკვეთას რომ აძლევენ და შეკვეთა. კი ბატონო. მაგისტება მაინც და მაინც. მანდამაინც მაშინ. მანდამაინც მაშინ. კეთილი და პატიოსანი, მე მგონი ნელ-ნელა გამოვდივართ იმ მდგომარეობიდან, რასაც. აუ, ესეთი კარგი ანეკდოტები თუ მომხმარა ვერ მოყვება. ესეთი ანეკდოტები არა, მართლა მაგას ვერ მოყვება ხმამ. კი ბატონო, მიწრო წეშიო და მო. ისე ახლა თელი მუღამი მაგისიანი აინდოდეს, ახლა ისიტყვები თუ არ თქვი და თუ რაღაცა მაგიქო, ახლა მასე არ შემიძლია დაწერილი ანეკდოტებზე რომ ისინი ახლა. აი, მასე სიტუაციები ძალიან ბევრი. ახალი სიმღერით მოხვედი ჩვენთან. აი, აი, გამახსენდა, კი ბატონო. ეს არა ქვია. ერთი გრული ხალი ხო, მეორესო ის არა ქვია. როგორ ხარო თალიკო და? ო. ა გადასარევათ ვარო, გარაჩოლებოთ. რა ვიცი, რა ვიცი, ყოველდილა უკი გამოდისო შენი სახლიდანო. შენი თავარი ექიმი უთხრა. ო. შენი სახლიდანც გამოდის. შენი კომისარი და რა მომიდე ის სახლი. არჟი არჩინა. არჟი არჩინა. მომიდე ის ყოსამეო. რა მომიდე ის ყოსამეო. მოკლედ, ის რა ქვია? ახალი პრემიერით ხარ მოსული ჩვენ. კი, კი, ახალი, ახალი არა, ახალი, ახალი არა, ახალი. დაცხაია, кайქია. ესეც როსიკო მოჩალა სიმღერა არის, წადი გაიარე, რომელიც გაკეთდა ჩემი სოლო კონცერტისთვის, რომელიც გამართა
4 ოქტომბერს სპორტის სასახლეში და სწორედ მაშინ ჰოლიმონიმ გააკეთა ამ სიმღერის ახალი ვერსია, რომელიც ჩერთავაზე კონცერტზე წადიგაერა გახსოვთ ამ სიმღერაზე თეა დარჩია მიცეკვა თავის არაჩოლებრივ დასთან ერთად და მოკლედ შევთავაზოთ ეს სიმღერა. ამ სიმღერის ტექსტის ავტორი გახავთ ირინა სანიკიძე, ჩემი საყვარელი გოგო, ისევ და ისევ რუსამორჩილაძე. დღეს ფაქტობრივად ყველა სიმღერა, რომელიც გაჟღერდა, ანუ იყო რუსასი და არა, ყველა არ იყო მართალი, მესმოდა რომ სხვა სიმღერებიც იყო, ხო? კი, აქ მრავლად არის ლელა წურწუმიას. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ყველა ავტორს, ვის სიმღერასაც მივასრულებ და ძალიან მიხარია რომ ვიყავი თუ ვარ. ჯერჯერობით ხართ, მაგრამ ამ სიმღერის პრემიერის შემდეგ უკვე ნელ-ნელა ზუსტად რაოდენ სამწუხაროა მაგას. ნანეძე წავალ. ნანეძე წავალ და ზედა. მოდი მაშინ გავუშვათ ეს სიმღერა. ხო, გავუშვათ ეს სიმღერა და ვერსია არის ჰოლიმოლის, ხო? თუ არ ვხდები? კი. მე მინდა წარმატებები გისურვო შენ ლელა. ძალიან დიდი მადლობა რომ მოიცალე მართლა და მოხვედი. ვიცი რომ ძალიან ექსტრემალურ სიტუაციაში მუშაობ, ახალ-ახალ სიმღერებს ქმნი, რომლის პრემიერები უკვე ჩვენთან იქნება. ხო, შეიძლება რომ გამოვიყენო აუცილებლად იმისთვის რომ შექმნა ახალი რაღაცა პროდუქტი. აა, მაგის გარდა ახლა მე ვამზადებ კიდე ორ სიმღერას. აჰა. აა, ეს არის ერთი ბატონი ზურა მანაგაძის სიმღერა, გიორგობის თვე უმამაძის სიმღერა არის და ლილიკოს ახალი სიმღერა არის. ვა, რა მაგარია. მე მინდოდა რომ გამეკეთებინა რუსას ძალიან მაგარი სიმღერა, კინომუსიკა რომელიც შევიდა ფილმში დარჩი ჩემთან, ნაითუ გახსოვთ ცხონებული ზაზა რუსაძის არაჩოლებრივი ფილმი, სადაც მე მთავარი როლი ვითამაშე, იქ გაჟღერებული კინომუსიკა, ანუ რუსამორჩელაძე მეც გააკეთა როგორც სიმღერა და ამ სიმღერას ჩვენ ამზადებდით რუსას სოლო კონცერტისთვის, რომელიც 30 მაისს უნდა გამართულიყო მის იუბილეზე, მაგრამ მე რატომაც ვერ მოხდები, ვიცით. და მოკლედ, ესე ვთქვათ, მაქვს ის არაჩოულებრივი სიმღერები, რომელიც ელოდება დღეს შუქს და აუცილებლად მოგასმენებ და აუცილებლად გავაკეთებ. მე მჯერა და მწამს რომ გამოვალთ ამ სიტუაციიდან, აუცილებლად გამოვალთ ამ სიტუაციიდან და პირველი გამონათება ზუსტად შენი სოლო კონცერტი იქნება, ან შენი გრანდიოზული კონცერტი მთელ იმ გუნდთან ერთად, რომელსაც შენ ხელმძღვანელობ. ხო, ძალიან მინდა ჩემო ძვირფასო და მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ჩემს ჯგუფს, ჩემს ნონსტოპს, ჩემს უმაგრეს მუსიკოსებს, ჩემს მომღერლებს. აგრები ოქროები. ანა ჭუმბური ძეს, გიორგი თორაძეს, სალომე ჩიტაძეს და თითოეულ წელს ჯგუფი ნონსტოპის, იმიტომ რომ ესენი არიან ჩემი შემოგვიმენი ნაწილი, ის ადამიანები, ვისთანაც ერთად ვიზიარებ მე ამ ემოციას, რომელსაც მე გადავცემ ჩემს მაყურებელს სცენაზე დგომის დროს, არათ მშობლებს, სადაც არ უნდა ვიყო. და მოკლედ დიდი მადლობა მთელ გუნდს. და მადლობა ჩემს მამულიკოს. მამულიჩას რა. მოკლედ ესე ქვას წელს გამოვიდა. აბა რა. ლომკაცი მაგარი. ლელას აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ ჩემო ძვირფასებო. დიდი მადლობა და მოკლედ პრემიერა. პრემიერა ჩვენს ეთერში. მეც გემშვიდობებით, ჩემო კარგებო, ჩემო ძვირფასებო. და მოკლედ მადლობა ყველაფრისთვის. მადლობ თქვენ.